ენგურის მინდვრებს ზეცას რომ დავუკოცნი, ჯეგ ეს მთის ქედებზე ნამათ მოვედები, იქაც ვითამადებ მედეას ქორწილს და თუ ასე კვდებიან პოეტები, სული გამექცევა ღამისა ჩრდილიდან, ქარია შავი და ბორია გალეშილი ოსერე და მას სიზმრე ჩემი არ ჩინიდა მერე, თვალკაკაბა მისი ქალიშვილი მტერი, მაცრახის ქვეშ ატარა ლაჩარივით ციხესიმაგრენი, რომელმან დააჩოქა ქართლს რომ ჩამოაყიეს ჩოხა, ქართლს რომ ჩამოაყიეს ჩოხა, კოლხმა მოიყაზმა ლექსი აბჯარივით შენა, სიმწეწ და ფანდურ ჩამომღერი, ლერწამტანიან და ქალწულ ნამიანო, წამოთავშლიანო სვანეთს წამომყევი იქა, სათამადო ვაჟნი არიანო, სანამ ზეცის მინდვრებს ლოყებს დავუკოცნი, მზე რომ დაადინება ზედა გმირთა მაჯებს მედეას კი არა, ჩვენსა ქორწილს თათა ბერიკაცი სუფრას ვითამადებს, მღერა გაისმის ცრემლითა მლაშე და იმ სხვა მცხეთა და გორის კარი მიაცილებდნენ ბრძოლაში ვაჟებს, თავშლებს ატანდნენ ბრძოლაში ვაჟებს, თან აბარებდნენ ქალწულნი ვაჟებს ან ხმლით სისხლისგან სხეული გაშრეს ან თავი თავშალში მოიკალი. აი ჩვენც ნახე ეს ჩემი ქოხი, უჭერო ქოხი დამბების ნგრევა სანამ ოცნება არ ილევა, სანამ ტკივილი არ ილევა, სანამ ენგური არ ილევა, ძაღვებში რომ ჩქეფს კოლხი ისაა გაშლილი მიჯნურის ხვედრად, აკაცერ ხოიოდო ქუგმოთანე მივალ გერგეზის შესახვედრად, ქალავ თავშალი გამატანე და ზეცის მინდვრებს ლოყებს დავუკოცნი და ჯეგ ეს მთაზე ნამათ მოვედები, იქაც ვითამადებ მედეას ქორწილს, ჩვენთან ასე კვდებიან პოეტები.